ევროპის ლიდერები პრეზიდენტ ზელენსკისთან შესახვედრად კიევისკენ მიდიან მატარებლით. 24 თებერვლის შემდეგ უკრაინის რკინიგზა სასიცოცხლო არტერიის ფუნქციას ასრულებს. ომთან ერთად დავიწყეთ ფიქრი ეგრეთ წოდებული რკინის დიპლომატიის პროგრამაზე. თუ როგორ ჩაგვეყვანა მსოფლიო ლიდერები უკრაინაში და უკან უსაფრთხოდ. ეს მათ გამოუვიდათ. რკინიგზა დღეს ერთ-ერთი მთავარი გზაა ქვეყანაში გადასაადგილებლად. იმ ფონზე, როცა უკრაინულ ცაზე რუსული რაკეტების განუწყვეტელი ფრენის შედეგად საჰაერო მიმოსვლა შეჩერებულია. უკრაინული რკინიგზის უკრზალიზნიცას ხელმძღვანელი ოლექსანდრ კამიშინი ამერიკის ხმის ქართულ რედაქციასთან ამბობს, რომ რუსეთის ომი უკრაინულ მატარებლებს ვერ გააჩერებს. ჩვენ გვაქვს დევიზი, ომის საბაბი არა. ჩვენ ომის დროსაც კი ვფიქრობთ განვითარებაზე. როგორ გავაუმჯობესოთ მომსახურება და უკეთესები გავხდეთ. რუსული ბომბების და რაკეტების ქვეშ უკრაინული მატარებლები და მემანქანეები მუშაობას დიდი თავდადებით აგრძელებენ და მათთვის პრინციპულია, რომ მატარებლები არ იგვიანებდეს. არ აქვს მნიშვნელობა, რა ხდება ჩვენს გარშემო, ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას. არ ქონია შემთხვევა, როცა ჩვენმა მემანქანეებმა ვარ ითქვეს სამსახურში მოსვლაზე. უფრო მეტიც, როცა ქვეყნის სხვადასხვა ნაწილში დავდივარ და მემანქანეებს მადლობას უხდი, ისინი იმპასუხებენ: კაი რა, ჩვენ უბრალოდ ჩვენ საქმეს ვაკეთებთ. ბევრი ადამიანისთვის რკინიგზა ომის დასაწყისში ერთადერთი გზა იყო სამშვიდობოს მოსახვედრად. მილიონობით ადამიანი სწორედ მატარებლით გადავიდა მეზობელ პოლონეთსა და სხვა ქვეყნებში. არავის ჯეროდა, რომ ომი ამ მასშტაბის იქნებოდა. 21 საუკუნეში ტანკებით, თვითფრინავებით, რაკეტებით გადარჩენის გზა უნდა გვეპოვნა. დაიწყეთ ევაკუაციის პროგრამა, ჰუმანიტარული დახმარების პროგრამა. ომის მიმდინარეობასთან ერთად დაიწყეთ ფიქრი ეკონომიკაზე, ტვირთის გადატანაზე. ომის შემდეგ პიკის პერიოდში კამიშნის თქმით, ყოველდღიურად მატარებლებს 150.000-ზე მეტი ადამიანი გადაჰყავდა. ომამდე ეს ციფრი 18.000 იყო. გარდა ჰუმანიტარული და ევაკუაციის პასუხისმგებლობისა, რკინიგზა ასევე გამოიყენება უკრაინული სამხედრო დანაყოფების მომარაგებისთვის. ოკუპირებულ ტერიტორიაზე სარკინიგზო ხაზს რუსული მხარეც იყენებს ფრონტის ხაზის ლოჯისტიკურად გასამართად. კამიშინი ამბობს, რომ 24 თებერვლიდან დღემდე მათ რკინიგზის მხოლოდ ერთი ლოკომოტივი დაკარგეს მელიტოპოლში. იმ ტერიტორიაზე, რომელიც უკრაინამ რუსული ოკუპაციისგან გაათავისუფლა, უკრზალიზნიცა ცდილობს მატარებლების მოძრაობა მალევე აღადგინოს, მიუხედავად იმისა, რომ სარკინიგზო ინფრასტრუქტურა განადგურებულია. რელსები, ხიდები, სადინარები დაზიანებულია. ჩვენ გვიწევს შეუძლებლის გაკეთება, რათა დაბრუნებულ ქალაქებში სარკინიგზო მომსახურება აღადგინოთ. რკინიგზის აღდგენა მნიშვნელოვანია, რადგან ხალხს გადაადგილების საშუალებას, თავისუფლებას აძლევს. ამას გარდა მას მოაქვს სიცოცხლე ამ გათავისუფლებულ ქალაქებში. ცოტა ხნის წინ უკრაინამ სარკინიგზო მიმოსვლა ქალაქ კრამატორსკში განაახლა. სიხარულსა და სიამაყეს ვგრძნობთ, რომ აქ ვართ. ჩვენ მოქალაქეებს ტრანსპორტს ვთავაზობთ და მიყვავს ისინი უკრაინის სხვა ნაწილებში, კომფორტულად და სწრაფად. აპრილში რუსეთის სარაკეტო თავდასხმამ რკინიგზის სადგურზე 60 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა, მათ შორის 7 ბავშვის. ძალიან ბედნიერი ვიყავი, როცა ქალაქებს შორის დამაკავშირებელი ტრანსპორტის ბილეთები ვიყიდე. მაგრამ სიმართლე გითხრათ, ამ სადგურზე პირველად ვარ, მას შემდეგ რაც მოხდა. ცუდი განცდაა. როგორი საშინელება დატრიალდა, რამდენი მწუხარება იყო. აქ რომ ვარ, მაინც უჩვეულოა, მაგრამ ზოგადად ჩვენ ძალიან ბედნიერები ვართ. კიევში მოხვედრა ბევრად უფრო ადვილი გახდა. სარკინიგზო მიმოსვლა აღდგა ხარკივის რეგიონშიც, იმ ნაწილებში, რომელიც უკრაინულმა სამხედროებმა სექტემბერში გაათავისუფლეს. აქ მიმოსვლა 25 თებერვლის შემდეგ შეჩერებული იყო. გუშინ ჩემმა შვილიშვილმა დამირეკა და მითხრა: ბებია, ინტერნეტში ვნახე და ხვალიდან ბალაკლიამდე მატარებლის მოძრაობა აღდგება. მე ვუთხარი: კარგი, კარგი, წამოვალ. ვკითხე, რომელ საათზე გადიოდა მატარებელი და სწორედ ამიტომ ახლა აქ ვარ. რუსეთის მხრიდან უკრაინაში ელექტროსადგურებსა და სამოქალაქო ინფრასტრუქტურაზე მიტანილი შეტევები რკინიგზასაც გამოწვევას უქმნის. კამიშინი ამბობს, რომ უკრაინის ლოკომოტივების ნახევარზე მეტი ელექტროენერგიაზე მუშაობს, თუმცა ის იმედოვნებს უკრაინული რკინიგზა გამოსავალს იპოვის, რადგან სხვა არჩევანი მათ უბრალოდ არ აქვთ. ჩვენზე ამბობენ, რომ რკინიგზა უკრაინის მეორე არმია. რკინიგზის თითოეული თანამშრომელი გააგრძელებს საქმის კეთებას. ჩვენ არ გავჩერდებით. Are really doing their job. ანიჩხიკვაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.